მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ჯეინ ოსტინის ტარო. ასეთ თემაზე. Როცა ვცდილობთ საყვარელი ადამიანის დაბრუნებას, რამდენად არის პერსპექტივა, რომ ეს ადამიანი დაიბრუნოთ ან დაბრუნდეს თავისი ნებით. მოდით ნახოთ, მომწერვით. Დაშით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მის მინაც შეიძლება თქვენზე იყოს ეს ინფორმაცია. Jane Austen-ის უსაყვარლესი დასტა. Აი ესე გამოიყურება ეს დასტა. Აი ესეთია, ესეთი ნახატებით. Კარგით, შევუდგეთ საქმეს. Გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი ვიდეოები, საჯარო გაშლები, ტაროს ინფორმაციები. Am informație bit că nici nebit gapt hilevuli, anu și iara hebuli. Uge gățodine pat ina sar. Movle nebi, situație viscan vitare, bada ase și emte. Rogurna moi, ce tam situația și. Odicev hedot ce pirelic și. Tkven surtier toba să gorhedas. Ai ehla, ram dgomare obașet, tkven urtier toba, pavna hotirti. Atunci când garantia serviciile virom, ecla, ovul tău când te gândești asupra de pești informații, am de întâi să sări să ajerogășla. Tu când ești italian bărni, uprozut informații smigebat, tu când ești gazdat personalurat aros gășlis tros, roța ușu alu, tu când tweeton da ușuat, ce gîți cu aros. În dinare ob să ajerogășla, așe temase. Tu când îmi steloba. Randinat gamoi reps na ops, tkvenim tsteloba, tkveni konkretuli chapikrebuli pironebis dabrunebaze, dabrunebasan dakavshirebit, an sheileba titonas dabrundes, nakhot. Tkvenim tsteloba, rashedeks gamoi reps, saqvareli adamianis dabrunebaze. Apam nakhot, rogor khedav tkven orives ertat. Erti და მე ორი არგანიც, აი ესე. Ორი არგანი ამოვიღე. Რომ ნახოთ რა პასუხი აქვს, როგორ ხედავთ თქვენ. Ნახეთ, აქ ამოვიდა ესეთი სიტუაცია. Ეხლა ამ ეტაპზე ამ ურთიერთობას ნახეთ, აი გაჩვენებთ. გაჩვენებთ. Ეს არის გასვლა ურთიერთობიდან, კონკრეტული პიროვნების, ჩაფიქრებული პიროვნების, ჩანს გზა და აგრეთვე ექვსიანი სხვავები, ეს არის ციფრი, როცა გზაზე მიანიშნებს, გზასთან არის დაკავშირებული საერთოდ ექვსიანი. Და მეორე ეს არის ვალეტის სხვავი, ეს ზოგადად საერთოდ ეს არკანი ამოდის, როცა სიცრუეში ამოდის ადამიანი, გესმით, როცა რაღაცას იტყუება, როცა გატყუებთ თქვენ იმედის გაცრუება და ასე შემდეგ. Აი ესე ხედავს ამ ურთიერთობას ეხლა, ამ ეტაპზე, დღესდღეობით. Მოდით ეხლა ვნახოთ, შეიძლება ამ პიროვნებამ გადააფასოს რაღაცეები და დაუფიქრდეს და დაუკვირდეს ამ ურთიერთობას, რამდენად ძვირფასი იყო მისთვის ეს ურთიერთობა, თქვენი გრძნობები. Შეიძლება ყველაფერი რადიკალურად შეიცვალოს. Მოდით ახლა შევხედოთ თქვენი მცდელობა, რომ დაიბრუნოთ აი ეს პიროვნება. Თქვენ ეს პიროვნება მოგწონთ ისეთი, როგორიც არის, მატყუარაა თუ როგორიც არის, მოგწონთ ის გარეგნობით, მოგწონთ მასთან ურთიერთობა, პირადი ურთიერთობა, ინტიმური ურთიერთობა და ზოგადად საერთოდ. Მოგლეთ, არიან ადამიანები, რომლებიც ძალიან ლამაზად წარმოაჩენენ ხოლმე თავიან თავს. Ასე ვთქვათ, ჩვენივრად კარგად მოირგებენ ხოლმე ნიღაბს, ხო? რაღაც პოზიტიური და კეთილი ადამიანის ნიღაბს. ვნახოთ, აბა, რა არის ამ პიროვნების ნიღბის მიღმა. ნახოთ, მოდით ეს შეკითხვა იყოს ასეთი. Რა არის ამ პიროვნების ნიღბის მიღმა? ჩაფიქრებული პიროვნების ნიღბის მიღმა. ვნახოთ, შევეკითხოთ. Რაც არიცით, ხო? Რაც არიცით. 1 2 ვნახოთ. ნახეთ. აი ამ სიტუაციაში ეს ადამიანი გადაწყვეტილებას ვერ აკეთებს, იცით?
ენანება ეს ურთიერთობა, მართალია კი როგორ არა თავისი რაღაც მზაკვრული ილეთებით მიაღწია თავისას, თუმცა დაინახა თქვენში დიდი სიყვარული, დიდი ყურადღება, რასაც სხვაში ვერ ხედავდა და ვერც დაინახავს ალბათ. Აქ ჩანს ესეთი სიტუაცია, ფიქრობს ეს ადამიანი. Ფიქრობს, უფიქრდება თავის საქციელს, უფიქრდება თავის დამოკიდებულებას და თითქოს იცით რა არის, თავის თავს არ პატიობს რაღაცას. Აი აქ ჩანს ესეთი სასწორი, ეს არის სასამართლოს სიმბოლოა, ხო? Სასამართლოს სიმბოლო. Თავის თავს ეუბნება, რომ რატომ მოვიქეცი ასე? Ეს ადამიანი არ იმსახურებდა ასეთ მოქცევას. რვიანის ხმლები, ანუ ტაროში ნიშნავს იცით რას, რომ აი ჩიხურ მდგომარეობაშია, ეწინააღმდეგება ეს ადამიანი თავის თავს. Ის არ ამართლებს იმ ხერხებს, რა ხერხებითაც საერთოდ ზოგადად სარგებლობდა ქალების მიმართ. Იარაღი, ანუ გესმით, რა იარაღსაც იყენებდა ქალების მიმართ, ქალების გულთამპყრობელი, ხო? Ამ შემთხვევაში, თქვენთან შემთხვევაში, ამ ადამიანს არ მოსწონს აი ესეთი ხერხებით თქვენთან ურთიერთობა. Იმიტომ რომ თქვენ არ იმსახურებთ, შეიძლება ითქვას, რომ თქვენ მასში, აი ნახეთ, თქვენ მასში გააღვიძეთ ადამიანობა, იცით? Ადამიანობა, თქვენი ადამიანობა დაუპირისპირეთ, ასე ვთქვათ, მასში არსებულ ეშმაკს, მასში არსებულ დემონს. Da, ცოტა არ იყოს ამ ადამიანს დღეს რწმენია. Რწმენია თქვენი და თქვენი თვალებში შემოხედვის. Ეს ნამდვილად ასეა. Დღეს ასე ხედავს ამ სიტუაციას. Ეს ურთიერთობა დღეს ჩანს დაპაუზებული. Აბა ვნახოთ, დაპაუზებულია თუ საერთოდ გასულია. Ორივე შემთხვევაში ეს ადამიანი ჩანს გასული, პირველ შემთხვევაში ჩანს დაფიქრებული და აცნობიერებს თავის დამოკიდებულებას თქვენს მიმართ და აგრეთვე რაღაც გადაფასებას ახდენს. Გადაფასებას. Ეს როგორი სიტუაცია, იცით, როცა ბევრგან გაუვა თავის ეშმაკობა, მაგრამ აი თქვენთან არ გაუვიდა, გესმით? Აი თქვენთან წაიმუხლა, იმიტომ რომ მას შერცხლა. Თქვენ დაუპირისპირეთ თქვენი ადამიანობა. Მოდით, კარგით, ახლა იგივე სიტყვებს აღარ გამიმეორებ. Შემდეგ თქვენი გრძნობები მის მიმართ, ნახოთ აბა, როგორ ხედავთ თქვენ ახლა. 1 2 1 2 თქვენ ნერვიულობთ, ნახეთ. Ეს ურთიერთობა ჩანს აი ასეთი. აი ასეთი იყო ეს ურთიერთობა, ძალიან ისეთი მოგძალებული, ძალიან მიმზიდველი პიროვნება, ქარიზმატული პიროვნება და შეყვარებული ქალბატონი. აქ თქვენ ხართ. ორიანის კვერთხები, თქვენ ახლა ფიქრობთ, როგორ იქნება ახლა ეს ურთიერთობა, როგორ გაგრძელდება თუ არ გაგრძელდება, გაგრძელდება თუ არ გაგრძელდება და იცით რა არის, თქვენ გაქვთ შანსები, გაქვთ პერსპექტივა, რომ გააგრძელოთ ნაბიჯები და უკეთესი ვარიანტი შეგხვდებათ, მაგრამ რაღაცნაირად უკანიყურებით, ისევ ამ პიროვნებისკენ. Ისევ ამ პიროვნებისკენ იყურებით და რაღაცნაირად არ გინდათ სხვა დაინახოთ, იცით? არ ცდილობთ, რომ სხვა დაინახოთ. Ვერ ამჩნევთ სხვას. იმიტომ რომ ეს ყავთ გულში. ეს ყავთ მთლიანად, აი მთლიანად მოცული ამ პიროვნებით თქვენი გონება, გული, სული. Თუმცა იმასაც აცნობიერებთ, რომ ეს ადამიანი დღეს თქვენს გვერდით არ არის. Ეს არის დაპაუზება თუ სულ გასულია, ჯერ არ ვიცით. ჯერ არ ვიცით. მაგრამ ჩანს, რომ თქვენგან გასულია. თქვენგან, აი ამ ურთიერთობიდან არის გასული. ნახოთ აბა, შევხედოთ ერთი რა ხდება. მოდით რაღაცა პერიოდი დავასახელოთ. იცით რა არის, სამი თვე კი არა და ერთი კვირა რაც საკმარისია იმისათვის, რომ გაირკვეს შეყვარებულთა შორის ურთიერთობა. იმიტომ რომ როცა ადამიანი შეყვარებულია, ძალიან უჭირს მას გადალახვა, თითოეული დღის გადალახვა, ხო? მით უმეტეს ერთი კვირა, ორი კვირა, სამი კვირა, ერთი თვე, ერთ თვეში, მოდით ვნახოთ აბა, ერთ თვეში როგორ ხედავს ამ ურთიერთობას ჯეინ ოსტინის ტარო. Მისი დაბრუნება, არ დაბრუნება, თუ როგორ იქნება ახლა ეს საქმე?
Vă mnahot. Tveni urtiertoba. Concretul pirovnebis, dabruneba ar dabrunebaze. Vă mnahot. Șevechit hot rocur hedav džeinos dinis daro. Erti. Ori. Când ar mai ține porunte pam, nahet, ai es, da, es, nahet, ai, ai eseva, tu eseva, eseg, esa damianit, kven ert tveshi gibrunde bat, chanhart ertat, esa harguinda, chanhart ertat. Șehvedra chanst kveni, seirnoba chanst kveni, romantiuli șehvedra chanst kveni. Modit vnahot kidev ganvamtkitsotaba es informatsia. Ganvamtkitsot, es adamiani brundeba rogor itsit, ai morchilat, morchilit tsvarivit, romelits atsnobierebs tavis sanktsias tkvens mimart. Es aris mobodisheba, es aris ase vtkvat chumi tkhovna tkvens mimarto apatiot. Rătcmaunda, tu când amas rebulopt, mizgan aseve usitbot, dat când titkos coznopt, mizam ganz obas, modit vnahot, amurtier tobis gagrzeleba. Amurtier tobis gagrzeleba, nu ehla artava concrete, pramdeni hani, ubralot gagrzeleba, ragaza vadit. Aba vnahot, amurtier tobis gagrzeleba. Catre not. Și hătit, mă înțătit. Tuzis guli. Tuzis tase, vesari umaglesi argani, amaze uc etesi, ucue am situația și rașiile buda gesurvat, ho, genadrat. Tkveni și hvedrata am urtiertobis gagrzele pa didi siguarulit da uprometi ertgulebit. Esa de amen, tavistav sucui, agar misems, uplebasom, isetim zagroli iletebit mugitget tkven. Ise gadginot gulit tkven. Agar misems, tavistav suplebas, radomicit, tkven ședzelit mași sindisis gagvizeba. Randen adamian sac movakcev tkven sorgzaze. Mitu pro gaehardeba samgaros esho. Ai tkven shegizliat, rom es adamiani moaktsiot sorgzaze. Shegizliat. Da es adamiani amas upiratesobas anichebs, svatashoris, isits mokharuli amisi, rom tkven shezelit es, misi gulis mogeba, sabolot. Ai eseti informatsia iqo, me magalitad zalyan mesiamona. Me zalyan gamekharda da zalyan mesiamona, ai aseti mimdinareoba movlenis. Cargi ce mă cargi voi ha, daugeahe bada ase șemdec, esucă personalurat rom gaușlit, mașin ceavegit hotko, când daugeahe baze. Didi madluba rom igavit ce mtan erta, didi madluba rom misminet, vince hla icers daros arx, visați gamoc erili gavt, elas, uhrmesi madluba tkven, rom hart ce mi gamoc erebita, rom hart ce mtan erta da migurat, ovel triurat, da misment. Visați mă găsurubat personalurat aros gardis gașla, șegizilea tamire cu tami mesijot, șegah se nept ce-mi telefonis numer schutiți hrați hra, huti șvidi șvidi, sami otri sami, vime urep, huti hrați hra, huti șvidi șvidi, sami otri sami. Tamire cât WhatsApp și Viber și Messenger și Skype și Telegram și sadați gnepaft. Romeliți mă găherhebat, romeli aplicațiați gacut. Tu da ușat argi pasuhet, da miregat, pirdapir numerze. Da vtkvat dro saati da tkventvis ushualot, tkventvis gavshalot daro, tkvensave shegitkvebze, tkvenive chartulobit. Am informatsiit, tkven ikenebit gaptkhilebuli, anu sheiaragebuli. Ukve gatsodinebat visdan gakvt sakme, rogor unda moikcet da ase shemdeg, ra situatsiashi rogori mokmedot da rogori nabijebi gadadgat. Cargit, minda gisurot jamfteloba, bedinereba, cargat opna da, hutis shezemna da, hutis parveloba konodet. Momoval shekhvedramde.